როგორ მიდის იურისტის გარემოსთან ურთიერთობა? Კიდევ ერთხელ აღმოაჩინე საკმაოდ დიდი და ფართო სამყარო. Თქვენ ხომ არ იცით უფრო მეტი ბატონ არმანიას მილიონი ხის შესახებ? Რო შეგიყვარდათ რესპუბლიკელები, შეგიძლიათ მითხრათ. Როდის შემიყვარდა რესპუბლიკელები? Ყოველს ესჭირდება განახლება. Რა თქმა უნდა, ყოველს ჭირდება განახლება. Რა ტიპის განახლება? Თავარ ძირითად აქცენტს ვაკეთებ ხოლმე განათლებაზე. Დეფიციტი ამისი არის კოალიციაში დღეს. ეს დეფიციტი ეწყობა კიდევ ჩვენი პროგრესის ნაბიჯებს. აი გამორიცხავთ, რომ კოალიციის შიგნით ბევრს ინაშვილი მეტად ესიმპათიურებოდა, ვიდრე რესპუბლიკელთა წარმომადგენელი თამარ ხიდაშელი.